შემოგვერთოთ თან თაყოღაძე თავისი პირადი რუბრიკით. ეს არის სახლ-მუზეუმი. თანთა მოგესალმებით და აბა გისმენთ რომელ მუზეუმზე გვიამბობთ დღეს. დილამშვიდობისა, დღეს გიერთდებით ძალიან საინტერესო ხელოვანების ოჯახიდან, რომლის თითოეულ წევრს მნიშვნელოვანი წვლილი მიუძღვის იმაში, რომ ეს სახლი ნამდვილ მუზეუმს ჰგავს. აქ ნახავთ ოქრომკედით ქარგვის უძველეს ხელოვნებას, თექას, ბატიკას, არაჩვეულებრივ თოჯინებს, ქვილინგს, იგივე ქაღალდის დახვევის ხელოვნებას, სტრინგარტს, ანუ ძაფებისა და ლურსმნებისგან შექმნილ არაჩვეულებრივ ნამუშევრებს. ასევე აქ ნახავთ მხატვრული და ლენტური ქარგვის ტექნოლოგიას. თუმცა ყველაზე მეტ დროს ამ სახლში მაინც ოქრომკედით ქარგვის გას უთმობენ, რომლის საშუალებითაც ოჯახის ყველაზე უფროსი წევრი ქეთევან მიქაძე მაისურაძე ოქრომკედით ქარგვის ოსტატი ოქროს ძაფებით ხატებს ქარგავს. ეს ხელოვნება ძველ ქართულ წერილობით წყაროებში ოქრო ნემსულის სახელითაა მოხსენიებული. მოგვიანებით კი გვიანდელი ხანის ძეგლებში ამ ტერმინს ოქრომკედით ნაკერი შეესატყვისა და მას ოდითგანვე ძვირფასი ქსოვილებისა და სამოსელის საქარგავად იყენებდნენ, რომელიც გამორჩეული იყო სილამაზითა და დიდრული ელფერით. საქართველოში ძველად ამ ძაფის დამზადებაც იცოდნენ და ის წარჩინებული ქალების ხელსაქმედ ითვლებოდა. ცნობილია, რომ თამარ მეფე თავისუფალ დროს ოქრომკედით ქარგავდა და მათ ვისაც დახმარება სჭირდებოდა, სწორედ ნაქარგის გაყიდვით მიღებული ფულით შეეწეოდა ხოლმე. ეს ფაქტიც მოწმობს, თუ რა დიდი ისტორია აქვს ოქრომკედით ქარგვას, თუ როგორ გრძელდება ეს უძველესი ტრადიცია ქეთევან მიქაძის ოჯახში, ეს კი უკვე შეგვიძლია ვნახოთ სიუჟეტში. დიდი თერაპია. ეს მუშაობის პროცესია ჩემთვის ძალიან საინტერესო. იქ რო გამოყავს ფერები, რომ შეკავს ერთმანეთში და რო ხედავ, რომ გამოგდის უკვე, დიდი სტიმულია ჩემთვის. პროცესია მომნოა, იმდენად რთულიც არის, რა თქმა უნდა, და შრომატევადია ძალიან, მაგრამ ეს პროცესი იმდენად სასიამოვნოა ჩემთვის, რომ სირთულეს გადალეხვა უფრო სიამოვნებს კიდევ. რადგან სიმარტივე საინტერესო და არეჩვენება, უკვე წლებია ყოველდღიურად მეტ სირთულეს უმკლავდება და უფრო საინტერესო ნამუშევრებს ქმნის. პროფესიით მუსიკოსი ქეთევან მიქაძე იხსენებს იმ შემთხვევასაც, რომელმაც მისი ცხოვრება მოულოდნელად და რადიკალურად შეცვალა. ვსეირნობდით მე და ჩემი ქალიშვილი და ნახეთ აფიშა რუსთაველზე, ქაშვეთის წინ ზუსტად, და შევედით, გამოფენა მიმდინარეობდა ამ ქარგვით. ძალიან მოგვეწონეს, ოქრომკედი რო ნახე, ვიფიქრე ქსოვილია დადებული, თქო ვერც წარმოვიდგენდი თუ იმის გაკეთება შეიძლებოდა ხელით. მარეკამ გადაწყვიტა დაწყება სწავლის. თავიდან მარეკამ მასწავლა, ეს პეპლები გავაკეთეს უპირველად. მე თვითონ დავიწყე სწავლა. 40 დიდი ხნის გადაცილებული ვიყავი, როცა ქარგვა დავიწყე. ასე მეგონა, რომ ვერ შევძლებდი. ჩემზე პატარებს რო უყურებდი, რომ კარგად აკეთებდნენ, მეგონა, რომ საერთოდ ვერ შევძლებდი. და ეს ბეჟანს მინდა ვაჩუქონა, ხე, ინიციალები დავწერე. ანუ ეს როგორც ბეჟანი, თავისი მეუღლის სახელი არის ი, ანუ ია, და ეს შვილის სახელი არის თარაში, გამაერთიანებელი, ანუ ოჯახის, და ესეთი სიმბოლო გავაკეთე. ჩემი ნახელაურია. ძალიან ლამაზია. ეს უკვე ქარგვის ხელოვნებას ორივე კარგად ეუფლება და როგორც წესი დედაშვილი ერთმანეთის ნამუშევრების პირველი შემფასებლებიც არიან. ყოველს ამთავრებდი, რომ ქარგვა დავიწყე და დამაინტერესა, და მე ეთნოლოგი ვარ სპეციალობით და ჩემ სპეციალობას უკავშირდება პრინციპში როგორც ხელოვანის განვითარება. იმიტომ რომ მთაში დავდიოდი ძირითადად და რომ კომუნიკაცია ადვილად დამემყარებინა, შევსულიყავი კონტაქტში, შევისწავლე თვითონ აი ეს ხელსაქმეები. ქარგვასთან დაკავშირებით ვეკითხებოდი, როგორ იღებდნენ ამ ფერებს, რაში ღებავდნენ, და იქ ნუ მეუბნებოდა, რომ კლდის ჟანგი არის, რომელშიც ღებავდნენ, და ანუ აი ამ ლაპარაკში უკვე ჩემი თემა, რაც მქონდა სამუშაო, უკვე ეთნოგრაფიული, იმაზეც უსვამდი ხოლმე კითხვებს. ასე კითხვა კითხვით თანდათან ოჯახის ყველა წევრმა ხელოვნების სხვადასხვა დარგი შეისწავლა. დღეს ამ სახლში ნახავთ როგორც ძველი ქართული ტრადიციით ოქრომკედით მოქარგულ ხატებს, ასევე ფერწერულ ტილოებს, თექას და ხელოვნების თანამედროვე მიმართულებების ნიმუშებსაც, სტრინგარცა და ქვილინგს.
ბავშვობიდან ეს სახლი მახსოვს ისეთი ცარიელი კედლები, თუმცა ანუ ჩუქურთმებს თუ შევხედავთ, ბაბუას ხელით არის გაკეთებული ეს ჩუქურთმები, თითოეული ყალიბი თავისი ჩამოსხმული არის. როდესაც მოვიდიოდით ხოლმე და აქვს სახლში ბებია ბაბუასთან, ჩემი და ამბობდა, რომ ეს არის ოპერის სარდაფში მგონია თავია. როდესაც დავიწყეთ ყველა მხელ საქმეს მუშაობა, ნენელა კედლები შეივსო, თავიდან ერთი ორი, ეხლა ვეღარ ვატევთ, მეორე გვაქვს ესე ჩალაგებული. მე თვითონ მეგობრები მყავს და შემოთავაზოს თუ გინდა ოსალო როგორ მინდოდა, ეს ყველაფერი მაინტერესებს და შევისწავლეთ ოჯინების. ინტერნეტში ვნახე ნეტებით კარგო და დავინტერესდი და ეგეც შევისწავლე მერე და ჩემმა შვილმა თორნიკემ ინტერნეტში ნახა სტრინგარტი. და ინტერესდა ამით და შეიძინა ეს ლურსმანი იყო თუ ფიცარი იყო თუ რაღაცა. მერე ნელ-ნელა თვითონ გაართულა და აი კანძინსკის ნახატები აქვს გაკეთებული, გადმოტანილი ლურსმაში და ძაფში. მაკულატურა მქონდა დაგროვილი ბევრი, ჟურნალები, გაზეთები, რაღაცა და ვიფიქრეთ რატომაც არა გავაკეთოთ. Ну давицот амис кетება და მე რა აი ესეთი ჩარჩოები გააკეთა სარკის თვითონ. მე დახვევაში ვეხმარებოდი. დაუშვოთ ღამე თუ არ მეცინება, ვდგები და ხარგავ იმ დროს, რომ აი ფიქრობ თუ არ გეძინება, რაზე წევხარ ყოლა, ადექი საქმე გააკეთე, ჩემთვის უნდა. დღეს უკვე ამ ოჯახში საკუთარი შემოქმედების გარეშე ცხოვრება ვეღარავის წარმოუდგენია. მარიამ მაისურაძემ ხელოვნება პროფესიადაც აქცია და დღეს სკოლაში პედაგოგად მუშაობს. ან დაახლოებით 10 წლის წინ დავიწყე პედაგოგად მუშაობა, თავიდან ისტორიას ვასწავლიდი. მაგრამ შემდეგ, ანუ წყვეტა მქონდა, საქართველოში არ ვცხოვრობდი და ეხლა რომ დავბრუნდი, როგორც ხელოვნების მასწავლებლად. ვასწავლიყოთ გამოყენებით ხელოვნებას, იმიტომ რომ რადგან ამდენი სპეციალობა მაქვს თან შესწავლილი, ფაქტიურად ჩემი ხო გამოდის, რომ ჩემ ხობს ვასწავლი ეხლა, რაც ძალიან მიყვარს. რომ არა ეს ხელოვნება ჩემთვის, ხო? ეს უფერული იქნებოდა ალბათ, ესე წარმომიდგენი. ადრე უფრო მეც ვკითხულობდი თავისუფალ დროს და ეხა უკვე თავისუფალ დროს ციგნიც კი, რა თქმა უნდა, მაგრამ უფრო ხელსაქმით ვარ დაკავებული. ძალიან დიდი მადლობა თამთას ამ ადამიანების გაცნობისთვის და მე ძალიან ვისურვებდი რომ მოგვეცეს შესაძლებლობა და ასეთი პატარ-პატარა უცნობი მუზეუმის ტურებიც გავაკეთოთ და მოვინახულოთ, იმიტომ რომ სავსე არის ულამაზესი ნივთებით და უნიკალური ისტორიებით.